გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4 საათზე, რომელსაც ტევე პირველი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენ ჩავა. თადუმაძემ მთავარი პროკურორობის კანდიდატი გახდა საპროკურორო საბჭოს 15 წევრიდან. თადუმაძემ ფარული კენჭისყრით 12 ხმა მიიღო. კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიუღია თეა წულუკიანს. ხდომას არესწრებოდა ეკა ბესელია და ოთარ კახიძემ. კანდიდატებთან გასაუბრებაში მონაწილეობა არ მიიღო პროტესტის ნიშნად. პროცედურის მიხედვით საპროკურორო საბჭოს მიერ მოწონებული შალვა თადუმაძის კანდიდატურა ახლა განსახილველად თავრობას წარედგინა. ნება მისი მოწონების შემთხვევაში კი თავარი პროკურორი პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს. თავარი პროკურორის თანამდებობაზე ხელისუფლების ფავორიტ კანდიდატად თადუმაძე დარეგისტრირებისთანავე დასახელდა. თადუმაძემ თავრობის ადმინისტრაციის უფროსის თანამდებობას იკავებს სარწმუნში ის იყო ბიძინა ივანიშვილის, კახა კალაძის, კობა კობალაძის, თამაზ თამაზაშვილის და ივანიშვილის მოსკოვის ოფისის წარმომადგენლის ვალერი ლევინის ადვოკატი. შალვა თადუმაძის შვილის ნათლია საპროკურორო საბჭოს ხელმძღვანელი და იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი. თადუმაძემ საპროკურორო საბჭოს თან გასაუბრებამდე თქვა, რომ ნდობის და სამართლიანობის აღდგენა უნდა იყოს მომავალი მთავარი პროკურორის ნომერ 1-ი ამოცანა. ტევე პირველი ჟურნალისტი რუსუდან ჯაბანიშვილი ესწრებოდა საპროკურორო საბჭოს ხდომას და ის ახლა პირდაპირ ერთ-ერთში ჩაგვერთობა. რუსუდან საინტერესოა, რას ამბობდნენ საპროკურორო საბჭოს წევრები ფარული კენჭისყრის მიხედვით 12-ვე წევრმა, რომელიც ესწრებოდა ხდომას, მხარი დაუჭირა თადუმაძის კანდიდატურა. რა იყო ამ შემთხვევაში მათი მხრიდან კრიტერიუმი, რის მიხედვითაც შალვა თადუმაძე შეაჩერეს არჩევანი და რა თქვა თავად გამარჯვებულმა კანდიდატმა. იახ, საპროკურორო საბჭოს წევრები აცხადებენ, რომ მათი გადაწყვეტილება ეყრდნობა შალვა თადუმაძის მიერ წარმოდგენილ გეგმას და ხედვას, თუ როგორ უნდა განვითარდეს პროკურატურა. ისინი აცხადებენ, რომ სწორედ შალვა თადუმაძის გეგმა აღმოჩნდა ყველაზე მისაღები მათთვის, ის არის ყველაზე რეალისტური და გათვლილი იმაზე, რომ უნდა განვითარდეს დამოუკიდებლობა მთავარი პროკურატურისა და სწორედ ეს გახდა მათი გადაწყვეტილების საფუძველი. ფარული კენჭისყრას იუსტიციის სამინისტროში რამდენიმე წუთის წინ დასრულდა 15 წევრიდან კენჭისყრა ში მონაწილეობა მიიღო მხოლოდ 12-მა წევრმა. აკენჭისყრაში მონაწილეობა არ მიუღიათ იუსტიციის მინისტრს თეა წულუკიანს, ასევე ეკა ბესელიას, უმრავლესობის წევრს და ოთარ კახიძეს, ევროპული საქართველოს წევრს, რომელმაც ხდომა პროტესტის ნიშნად დატოვა. შალვა თადუმაძეს 12-მა წევრმა დაუჭირა მხარი საპროკურორო საბჭოსი, მის კონკურენტს ნინო გოგნიაშვილს კი ხმა არ მისცა ასევე 12-მა კანდიდატმა, რაც იმას ნიშნავს, რომ საპროკურორო საბჭომ არჩია მთავარი პროკურორის კანდიდატ პოსტზე სწორედ შალვა თადუმაძე და პროცედურების მიხედვით სწორედ დღესვე გადაეგზავნება მთავრობას მისი კანდიდატურა მხარდასაჭერად. ძალიან სამწუხარო და დასანანია ის, რომ ჩვენ ორ კანდიდატ შორის მოგვიწია არჩევანის გაკეთება. ჰქონდა სურვილი მოგვეცინა ბატონი შალვა შავგულიძისათვის, ჰქონდა ბევრი შეკითხვები, თუმცა მან მიიღო ის გადაწყვეტილება, რომ მოხსნა კანდიდატურა და საბოლოო ჯამში ჩვენ მოგვიწია ორი კანდიდატ შორის არჩევანის გაკეთება. ეს ფაქტი სამწუხარო იყო იმდენად რამდენადაც გაფართოებული სიიდან ჩვენ ხდომის თავმჯდომარემ ქალბატონმა თეამ სამ კანდიდატ შორის ერთ-ერთი წარმოგვიდგინა ბატონი შალვა შავგულიძის კანდიდატურა. ორივე კანდიდატის ხედვები და მიდგომები იყო ჩვენთვის ძალიან საინტერესო, უაღრესად მნიშვნელოვანი და სწორი პრიორიტეტები ჰქონდათ მათ, თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ უპირატესობა მივანიჭეთ იმ კანდიდატს და პირადად მე იმ კანდიდატს, რომელსაც ჰქონდა უფრო რეალისტური, უფრო კონკრეტული გეგმები იმ გამოწვევების გადასაჭრელად, რაც დღეს პროკურატურის წინაშე დგას, და გარდა ამისა, რომელსაც ჰქონდა მენეჯერული საქმიანობის გამოცდილება, ვინაიდან მთავარი პროკურორი პროკურორობა ასევე რასაკვირველია გულისხმობს მენეჯერულ უნარჩვევების ქონასაც. კენჭისყრის პროცედურის დასრულების შემდეგ სულ რამდენიმე წუთში იგეგმება თეა წულუკიანის განცხადება. ის განმარტებას გააკეთებს, ავარაუდოდ იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ მიიღო საპროკურორო საბჭომ გადაწყვეტილება, რომ ხარი დაეჭირა შალვა თადუმაძისთვის. მე შეგახსენებ, რომ თეა წულუკიანს მონაწილეობა არ მიუღია ფარულ კენჭისყრაში და ასევე საპროკურორო საბჭოს სხდომაზე კანდიდატების მოსმენის დროს მას მხოლოდ ორგანიზატორის ფუნქცია ჰქონდა. რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა იუსტიციის სამინისტროდან პირდაპირ ეთერში. ჩვენ თეა წულუკიანის განცხადებას, რომელიც გაკეთდება სამინისტროში, პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ და შემდეგი სტუმარი გვეყოლება ამ თემასთან დაკავშირებით. საპროკურორო საბჭოს წევრი ირმა ჭკადუა არის ჩვენი სტუმარი. კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ 12 ხმა მიიღო შალვა თადუმაძემ საპროკურორო საბჭოს ყველა წევრმა, მინუს თეა წულუკიანი, რომელსაც არ მიუღია კენჭისყრაში მონაწილეობა.
მხარი დაუჭირა თადუმაძის კანდიდატურას და ვერც ერთი ხმა ვერ მიიღო ნინო გოგნიაშვილმა, რომელიც დარჩა შალო თადუმაძესთან ერთად საპროკურორო საბჭოს ბოლო ტურში. შალო შავგულიძემ კი კანდიდატმა დილითვე გააკეთა განცხადება იმის შესახებ, რომ ის ხსნიდა კანდიდატურას. ამის მიზეზად კი დასახელდა ის, რომ შალო შავგულიძე იყო წარდგენილი ევროპული საქართველოს მიერ. ის თავად შავგულიძეც და ევროპული საქართველო ითხოვდა, რომ კანდიდატებთან გასაუბრების პროცესი ყოფილიყო საჯარო და მისცემოდა და საშუალება საზოგადოებას, რომ თავად ეხილა თუ რა კრიტერიუმების მიხედვით აკეთებდა საბჭო არჩევანს, თუმცა ეს მოთხოვნა იუსტიციის მინისტრმა თეატრულკიანმა არ დააკმაყოფილა. შესაბამისად შავგულიძემ განაცხადა, რომ ის არაპირებს იყოს დემოკრატიის ანტურაჟი, რადგან თადუმაძის მთავარი პროკურორობა უკვე გადაწყვეტილია და არ ჩაერთო ამ პროცესში. როგორც გითხარით, ცოტა ხანში გეგმავს განცხადების გაკეთებას იუსტიციის მინისტრი და საპროკურორო საბჭოს ხელმძღვანელი თეა წულუკიანი. ჩვენ ამ განცხადებას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ, ასევე მოუსმენთ საპროკურორო საბჭოს წევრს ირმა ჭკადუას, თუ რას ფიქრობს ის შალო თადუმაძის კანდიდატურაზე და შეძლებს თუ არა თადუმაძე იყოს პოლიტიკურად ნეიტრალური ფიგურა და დაუბრუნოს ნდობა საქართველოს მთავარ პროკურატურას. მანამდე კი მოუსმენთ უკვე სოფო ვერძელუს, EMC-ის მართსაჯულებისა და დემოკრატიის პროგრამების დირექტორს, რომელიც ასევე ისაუბრებს ამ თემასთან დაკავშირებით და გვეტყვის თუ რას ფიქრობს იმ პროცესზე, რომელიც არის მთავარი პროკურორის შერჩევის ეტაპზე, და ასევე კახა კუკავა თავისუფალი საქართველოს წევრი იქნება ჩვენი სტუმარი. მანამდე კი უმძიმეს დანაშაულზე ხადასხეობაში მომხდარი მკვლობის საქმის გამოძიებაში საქართველოს დახმარებას FBI უწევს. ეს ფაქტი დაუდასტურეს სააგენტო ინტერპრეს ნიუს ამერიკის საელჩოში. FBI-ს თანამშრომლები ტექნიკურ ექსპერტიზაში მიიღებენ მონაწილეობას, რაც მკვლობის ადგილზე ნაპოვნი ფოტოაპარატისა და ტელეფონის ექსპერტიზას გულისხმობს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ხადასხეობაში დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი ორიან მეტი პირის, მათ შორის დამნაშავისათვის წინასწარი შეცნობით არასრულწლოვნის განზრახ მკვლელობის ბრალდებით 1998 წელს დაბადებული მალხაზ კობაური დააკავა. მის მიერ ჩადენილი დანაშაული უვადოდ თავისუფლების სახვეთას ითვალისწინებს კობაურს მცხეთის სასამართლომ რამდენიმე საათის წინ ახვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. ბრალდებულის ადვოკატი და დედა ამბობენ, რომ რაიან და ლორა სმიტები და მათი 4 წლის შვილი კობაურს არ მოუკლავს. მათი ვერსიით, კვლელობა სხვა პირმა ჩაიდინა და კობაურს დაემუქნენ, რომ თუ ის დანაშაულს თავის თავზე არ აიღებდა, ოჯახის წევრებს მოუკლავდნენ. ახლა ექსპერტიზამ და საგამოძიებო მოქმედებებმა უნდა გაარკვიოს სიმართლე, თუ რასაც უმძიმესი დანაშაულისთვის ბრალდებული კობაური ყובה შეიძლება იყოს თუ არა რეალობასთან ახლოს. ჯერ დაკითხეს, როგორ ცუდოდათ ის, სად იყო რომ ვეძებდი მთელი ერთი დღე, სად იყო ჩემი შვილი? თუ კი იცოდა პოლიციამა რომ ჩემი შვილი დაკავებულიყო და ჩემ კარებზე დაკატაობდნენ, მუხრანის პოლიცია თვითონ უბნის რწმუნებული ხო შეეძლო გაეჩერებინა მანქანა და ეთქვა რომ ქალბატონო თქვენი შვილი არის მკვლელი, ან მიაკითხეთ, ან რაღაცა უყავი. სად აყავდათ? როცა უნდათ კარგა მონათლეს ჩემი შვილი, როგორც უნდათ ისი აჭიჭკეს და მე რა უყანეს ადვოკატი. მე მიმტკიცებს ერთ-ერთი გამომძიებელი, რომ დარწმუნებული ვარ, ეს ჩაიდინა შენმა შვილმა. ადვოკატს უთხრა, რომ ვიღაცა ორი მაშანტაჟებდა, დახოცე ან დაიბრალე, ზუსტად არ ვიცი,
დაიბრალე, თორე ჩავალდა ამოგიწვა და შენ დაწყო. გასაჩირდება, დიახ, ეს გადაწყვეტილება ჩაბარების შემდგომ გასაჩირდება კანონით მოცემულ 48 საათიან ვადაში. ბოდიშს გიხდით? თქვენ რა ნაწილში არ ეთანხმებით? ამ ეტაპზე თავს ვიკავებთ, რა თქმა უნდა, შეგნებულად გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის იმდენად გარკვეული მნიშვნელოვანი ინფორმაცია ჩემი შეხედულებით, რომ ჯერ უნდა დაინტერესდეს ბრალდების მხარე და შემდეგ მოხდეს ამის გარკვეული. შემიძლია გითხრათ ჩემი დაცვის ხარჯის პროცესზე, რომ მას ეს ყველაფერი არ ჩაუდენია? რა ნაწილში არ ეთანხმებით პროკურატურას? ეს ნაწილში. რა მტკიცებულებები აქვს წარდგენილი, გამოკითხვები ეყავთ? უკვე მოგეხსენებ, მტკიცებულები, რომელსაც ბრალდების მხარეს საუბრობს, არის მოყვებული მაშინ, სანამ საქმეს ჩაითვობოდა ადვოკატი. ამიტომ ეს ყველაფერი არჩევს დიდ კითხვის ნიშნად. და ახლა კი უკვე საპროკურორო საბჭოს წევრი ირმა ჭკადუა არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ხალბატონო ირმა, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. თქვენც აღმოჩნდით, მიუხედავად იმისა, რომ იყო კენჭისყრა ფარული იმ ადამიანებს შორის, რომელთაც ხარი დაუჭირა შალვა თადუმაძის კანდიდატურას, რა იყო თქვენთვის მთავარი კრიტერიუმი? რეალურად ალბათ თან ხვდებით იმაზე, რომ პროკურატურა დღეს არის ძალიან რთულ მდგომარეობაში ხორავას ქუჩის საქმის გამო და არა მხოლოდ ამ საქმის გამო, საჭიროა რეფორმები და პოლიტიკური ნეიტრალიტეტი. მაზე მიუთითებ და არასამთავრობო სექტორი შეძლებს თუ არა თადუმაძე რომ იყოს პოლიტიკურად ნეიტრალური, როცა ეს ადამიანი იყო მთავრობის ადმინისტრაციის უფროსია ჯერ კიდევ და მიდის მთავარი პროკურორის თანამდებობაზე და არ იყოს თქვა არ მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილებები მაშინ, როდესაც ის პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარესთან და სხვა ხელისუფლების ლიდერებთან არის დაკავშირებული? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს და ჩვენ ყველა ვართ მომსწრე იმ დებატების და ბუნებრივია რა დებატებიც მთავარი პროკურორის არჩევნებთან დაკავშირებით მიმდინარეობს. ასევე ჩვენ ყველა ვიცით რა მოთხოვნები ქონდა არასამთავრობო სექტორს და ასევე ჩვენ ყველა ვიცით რომ გარკვეული კითხვები არსებობს ხორავას საქმესთან, ხორავას ქუჩაზე მომხდარ დანაშაულთან დაკავშირებით. დიახ, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გახდა რომ დღეს ნამდვილად პროკურატურაში საჭიროა რეფორმების გატარება. პროკურატურა დგას სხვადასხვა გამოწვევების და ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე და შალვა თადუმაძეს ჰქონდა აბსოლუტურად განსხვავებული ხედვა ვიდრე ოდესმე, რომელიც მთავარი პროკურორის კანდიდატისგან მომისმენია. მას აქვს ხედვა თუ როგორი უნდა გახდეს ზოგადად პროკურორის ინსტიტუტი, თუ რა ძირეული ცვლილებები უნდა განხორციელდეს და რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ პროკურატურას დაუბრუნოს ნდობა, რომელიც საზოგადოებაში პროკურატურას არ გააჩნია. იმასთან დაკავშირებით მე რო ხა დეტალურად საუბრობ, ჩვენ მოგვიწევს დაახლოებით 2 საათის განმავლობაში საუბარი, ვინაიდან მისი ჩვენთან გასაუბრება დაახლოებით 2 საათზე მეტ ხანს გრძელდებოდა და რა ბუნებრივია მე ყველა იმ კრიტერიუმზე. თუმცა ხალბატონებმა თქვენს გადაწყვეტილებაზე რა მიქონია ყველაზე მნიშვნელოვანი ეს თავარი გავლენა, ეს რომ გითხრათ, როგორ აპირებს ეს ადამიანი რომ პროკურატურას დაუბრუნოს ნდობა და თქვათ ეს ინსტიტუტი გახადოს ისეთი როგორიც რეალურად უნდა იყოს? მას აქვს გარკვეული ხედვები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი ძირეული რეფორმა უნდა მოხდეს პროკურატურაში. მან თქვა, რომ ყველაფერს გააკეთებს საკანონმდებლო ცვლილებებიდან დაწყებული იმისთვის, რომ პროკურორები იყვნენ დამოუკიდებლები და ორიენტირებული მხოლოდ და მხოლოდ კანონის წინაშე პასუხისგებლები. მან თქვა, რომ რაოდენ ლისაღები ან ლიუღებელიც არ უნდა იყოს, ნებისმიერი პროკურორის გადაწყვეტილება მომჩივან მან განცხადა ის ავტორმა სუსტად უნდა იცოდეს რა ხდება პროკურატურაში მის საქმესთან დაკავშირებით და ინფორმირებული იქნება ის ამასთან დაკავშირებით. თითოეული პროკურორის დამოუკიდებლობის ხარისხის გარანტი იქნება ის თავად. რაც შეეხება მის დამოუკიდებლობას, ჩვენ ყველა ვიცით, რომ თადუმაძე მიუხედავად იმისა, რომ გახდათ საპარლამენტო მდივანი და თითქოს და ასოცირებული პარტიასთან, მაგრამ არცერთ ჩვენთანაც არ გვახსოვს მისი პოლიტიკური განცხადებები. ეს იქნებოდა პარტიის სასარგებლო თუ პარტიის საწინააღმდეგო. ის მუდმივად აკეთებდა და აკეთებს მასზე დაკისრებულ ასრულებს მასზე დაკისრებულ მოვალეობას და მე არ მახსენდება არცერთი განცხადება, რომელიც მისი ამ ბოლო თანამდებობაზე ყოფნის პერიოდში მას განცხადებები გაეკეთებინა, თუნდაც პოლიტიკური პარტიის კუთვნილებიდან გამომდინარე პარტიის სასარგებლოდ. ხოლო ყველას გვახსოვს, რომ ბატონი შალვა იყო ჩვენი თანამებრძოლი, მან ყველაზე კარგად იცის რეჟ
რეჟიმთან, როგორი ბრძოლა გვიწევდა, როგორი რთული იყო იმ პერიოდში, როდესაც ბატონი შალვა ჩვენთან ერთად იცავდა არაერთ დაჩაგრულ, არაერთ უკანონო დაკავებულ ადამიანს, რომელსაც წინახელისუფლების დროს პროკურატურა ახორციელებდა და ბატონმა შალვამ ყველაზე კარგად იცის, თუ როგორი არ უნდა იყოს პროკურატურა, როგორი არ უნდა იყვნენ პროკურორები და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ იმაში, რომ თუ კი შალვა თადუმაძე შეძლებს მის მიერ წარმოდგენილი ხედვების 60%-ის განხორციელებას, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ საქართველოს მთავარი პროკურატურა ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი იქნება არა მარტო პოსტსაბჭოთა კავშირის ქვეყნებში, არამედ მე ვფიქრობ, როგორია მისი მიდგომა, მან შეძლო დაარწმუნოს საკანონმდებლო ორგანო იმ ცვლილებების გატარებისთვის, რომელიც ცვლილებებს მას დასჭირდება ამ დაწესებულების, პროკურატურის, ამ უწყების აბსოლუტურად პოლიტიკისგან შორს დგომისთვის და ყველა პროკურორის დამოუკიდებლობისთვის. თუმცა მანამდე ის მისი კანდიდატურა მთავრობამ უნდა მოიწონოს და მაღალი ალბათობით მოწონებული იქნება მთავრობის მიერ. როგორი არის მისი მიდგომა კადრებთან მიმართებაში? მაგალითად, იმ საქმის პროკურორები, რომელიც ახლა საპარლამენტო ფორმატში საგამოძიებო კომისიაში ხდება გამოძიება, იქნებიან თუ არა დარჩენილი? ასევე ძალიან ბევრი პროკურორი, რომლის მიმართაც არსებობს პრეტენზია 2012 წლამდე და შემდეგ საქმეების გამოძიებასთან დაკავშირებით, იქნება თუ არა გათავისუფლებული უწყებიდან? დიახ, ბატონო ლევან, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე შესაძლებელია, უკვე გამოქვეყნდა კიდევაც სხდომის ოქმი. თქვენ ნახავთ, რომ დიახ იგივე კითხვები დაუსვიმე და მან თქვა, რომ კანონის წინაშე ყველა ადამიანი და მათ შორის პროკურორი იქნება თანაბარი და თუ კი რომელიმე პროკურორის ქცევაში ან მოქმედებაში იქნება კანონ დარღვევა, თითოეული მათგანი მისი ჩათვლით აგებს პასუხს. მადლობა, საპროკურორო საბჭოს წევრი ირმა ჭკადუა იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი მოუსმენთ EMC-ს მართლმსაჯულების და დემოკრატიის პროგრამის დირექტორს სოფო ვერძეულს. სოფო, მოგესალმებით, როგორ შეაფასებდით იმ პროცესს, რომელსაც არასამთავრობო სექტორმა რეალურად გამოუცხადა ბოიკოტი იუსტიციის მინისტრის გამო და ზოგადად იმ პროცესის გამო, რომელიც არსებობს ამჟამად მთავარი პროკურორის შერჩევასთან დაკავშირებით? ჩვენ ნახეთ, რომ საპროკურორო საბჭომ ერთხმად თითქმის 12 ადამიანიდან 12 რომ დაუჭირა მხარი შალვა თადუმაძის კანდიდატურას. რა იქნება ამის გაგრძელება? ჩვენ ნახეთ, რომ მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესმა საწყისი ეტაპიდანვე გააჩინა ძალიან ბევრი კითხვა და ეჭვი, მათ შორის კონსულტაციების პროცესთან დაკავშირებით. რამდენიმე დღის წინ ჩვენ ნახეთ, რომ მთავარი პროკურორობის სამი კანდიდატი დაასახელა იუსტიციის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა და მათ შორის მოხვდა კანდიდატი, რომელსაც დღეს საპროკურორო საბჭომ დაუჭირა მხარი, რომელსაც ნათესაური კავშირი აქვს იუსტიციის მოქმედ მინისტრთან. რა თქმა უნდა, ინტერესთა კონფლიქტის შესაძლო შემთხვევა იყო დამატებითი, ასე ვთქვათ, კრიტიკა ამ პროცესის მიმართ, რომელიც გაჩნდა და კიდევ ერთხელ ყველა მხარესმა მიუთითა, რამდენად პრობლემურია ის წესი, რომლითაც მიმდინარეობს ჯერ კიდევ მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესი. დღეს მთავარი პროკურორის მიმართ და პროკურატურის სისტემის მიმართ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის სწორედ საზოგადოების მხრიდან დობა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პროცესი, რომელსაც ვაკვირდებით ერთ თვეზე მეტია უკვე, არ არის ის პროცესი და ის გზა, რომელიც შეძლებს, რომ პროკურატურის სისტემის მიმართ საზოგადოების ნდობის აღდგენის საფუძველი გახდეს. და ეს იქნება ძალიან სერიოზული კრიტიკა, მათ შორის ამ წესით შერჩეული მთავარი პროკურორის მიმართ. დღეს სამწუხაროდ საპროკურორო საბჭომ არ მიიღო გადაწყვეტილება, რომ გახსნილიყო კანდიდატებთან გასაუბრება და ჩვენ ნახეთ, რომ მხარი დაუჭირა კანდიდატს, რომელთან მიმართებაშიც ინტერესთა კონფლიქტის გარკვეული კითხვები ყოველ შემთხვევაში არსებობს. მე, რა თქმა უნდა, არ ვაპირებ, რომ კანდიდატების კომპეტენციის, პროფესიონალიზმის შეფასება დავიწყო, ნამდვილად არა. ვინც არ უნდა ყოფილიყო კანდიდატი ამ წესით და ამ სისტემით, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს კანდიდატი ვერ წაიღებს ამ პროცესიდან იმ რესურსს, რომელიც მას აუცილებლად დაჭირდება საზოგადოების ნდობის მოპოვებაში და აღდგენაში. ეს პროცესი არ არის ისეთი, რომელიც მომავალ მთავარ პროკურორს მისცემს ძალას, რომ მან პროკურატურის სისტემას დაუბრუნოს საზოგადოების ნდობის
საზოგადოება და ამიტომ ამ პრობლემას. სწორედ საზოგადოების ნდობაზე და სამართლიანობის აღდგენაზე საუბრობდა შალვა თადუმაძე საპროკურორო საბჭოსთან გასაუბრების წინ. რატომ ვერ შეძლებს ის? რა არგუმენტები გაქვთ? მხოლოდ პროცესი არის შემაღლებული, ეს პროცესი, რომელიც წარიმართა მიშერჩევასთან დაკავშირებით შემაკავებელი ფაქტორი? ჩვენ არ ვიცით ნამდვილად რა ზესაუბრობდნენ კანდიდატები ან რის მიხედვით გააკეთა არჩევანი ჯერ იუსტიციის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა და დღეს საპროკურორო საბჭომ. კანდიდატების ხედვებთან დაკავშირებით ინფორმაცია საზოგადოებას არ აქვს და დასაბუთებაც პრაქტიკულად წარმოდგენილი კანდიდატებთან დაკავშირებით არ არის. რაც შეეხება პროცესს, რატომ არის პროცესი მნიშვნელოვანი? ჩვენ თუ საუბრობთ დამოუკიდებელი პროკურატურის უწყებაზე, პოლიტიკურად ნეიტრალური უწყებაზე, მაშინ თავი პროკურორ რომელიც უნდა იყოს იმ წესით არჩეული, რომელიც ამ სისტემაში მოახერხებს სისტემის ხელმძღვანელობას, პოლიტიკურად ნეიტრალური პროკურატურის სისტემის ხელმძღვანელობას. პროცესი და გზა, რომელსაც გადის მთავარი პროკურორი, რა თქმა უნდა, მისთვის უნდა იყოს საფუძველი იმისა, რომ მის მიმართ დამატებითი მოთხოვნები სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების გუნდის მხრიდან იმ ხარდაჭერის გამო, რომელსაც ის მიიღებს, არ გახდეს შემდგომში ამ მოთხოვნების დაყენების საფუძველი მის მიმართ. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რა წესით შეირჩევა მთავარი პროკურორი და იქნება თუ არა ის თავისუფალი შემდგომში მომავალში უკვე ყველა ტიპის პოლიტიკური გავლენისგან და პოლიტიკური ჯგუფებისგან. ამიტომ ვთქვით, რომ პოლიტიკური მონაწილეობა ამ პროცესში უნდა იყოს მინიმუმამდე დაყვანილი, იმისთვის რომ მთავარ პროკურორს ჰქონდეს საწყისი ეტაპიდანვე რესურსი, რომ მან თავისი სტრატეგიით, თავისი ხედვით მოახერხოს სისტემის ხელმძღვანელობა და იყოს თავისუფალი ყოველგვარი ზეწოლის რისკისგან მომავალში მისი საქმიანობის პროცესში. და ბოლოს კითხავთ შალვა შავგულიძემ საპროკურორო საბჭოსთან გასაუბრებამდე დატოვა პროტესტის ნიშნად სხდომა და გამოეთიშა ის საკუთარი სურვილით პროცესს და მისი მოთხოვნა ამ შემთხვევაში და ევროპული საქართველოს მოთხოვნა, რომელიც იყო მისი წარმომადგენელი, არ დაკმაყოფილდა, რომ კანდიდატებთან გასაუბრება ყოფილიყო საჯარო. რა იყო და რა პრობლემა დაინახა ასეთი იუსტიციის მინისტრმა და საპროკურორო საბჭომ, რომ არ მიიღო გადაწყვეტილება კანდიდატებთან გასაუბრების საჯაროებაზე? რა მოხდებოდა თუ ეს პროცესი იქნებოდა საჯარო? ამ პროცესს რა თქმა უნდა არსებითად ვერ შეცვლიდა საპროკურორო საბჭოს ხდომის გასაჯაროება, თუმცა ეს იქნებოდა გარკვეულწილად დამატებითი ლეგიტიმაცია ამ პროცესისთვის და აი ამ ეს გადაწყვეტილებაც კი არ მიიღო საპროკურორო საბჭომ, რაც სამწუხაროა და საზოგადოებას არ მიეცა კანდიდატებთან დასმული კითხვების და გაცემული პასუხების მოსმენის შესაძლებლობა. რა შეეხება შალვა შავგულიძის კანდიდატურას, თავიდანვე საკმაოდ საეჭვო იყო ამ კანდიდატურის გაჩენა სამკაციან სიაში, რომელიც იუსტიციის მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა წარმოადგინა. თავიდანვე იყო ეჭვი, რომ გარკვეულწილად სიის ლეგიტიმაციის მიზნებისთვის იყო და ამ სიაში კანდიდატი, რომელიც ოპოზიციურმა პოლიტიკურმა ძალებმა დაასახელეს. კიდევ ერთხელ ვიტყვი, კანდიდატების კომპეტენციის თუ პროფესიონალიზმის შეფასების მიზანი მე ნამდვილად არ მაქვს, მითუმეტეს ბატონი შალვა შავგულიძის შემთხვევაში, თუმცა მე თავიდანვე ვთქვი, რომ მის კანდიდატურასთან მიმართებითაც იყო პრობლემა იმის გათვალისწინებით, რომ მისი პოლიტიკური აქტიურობა იქნებოდა ხელშემშლელი მისი პოლიტიკური ნეიტრალიტეტისთვის. ჩვენ ყველა კანდიდატის მიმართ ერთი და იგივე მოთხოვნა ჰქონდა, რომ ყველა დასახელებული კანდიდატი უნდა ყოფილიყო პოლიტიკურად ნეიტრალური და არ უნდა ყოფილიყო დაკავშირებული არც ერთ პოლიტიკურ ძალასთან. მადლობა. სოფო ვერძეული EMC-ის მართსაჯულებისა და დემოკრატიის პროგრამის დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი უკვე თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში, რომელმაც საპროკურორო საბჭოს ხდომას ფარსი უწოდა და თქვა, რომ აუცილებლად ჩალვა თადუმაძე გახდება საქართველოს მთავარი პროკურორი. რატომ იყო ეს ყველაფერი ფარსი თქვენთვის, ბატონო კახა? და როგორ ფიქრობთ, ის რაზეც საუბრობდა ცოტა ხნის წინ ჩვენს ეთერში ირმა ჭკადოა, რომ თუ თავისი დაპირებების 60%-ს მაინც შეასრულებს ჩალვა თადუმაძე, საქართველოს თავარი პროკურატურა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო იქნება თავისი მუშაობის სტილითა. და ინგლისი ხორვატიის თამაში გამოიცნო ამაღამ 3 და 5-ია კუში და აი სამწუხაროდ საქართველოს პროკურატურაში გამართული ყველანაირი კონკურსები, ეს არის აი ფეხბურთის ენაზე რო თქვა, თამაშები, რომელსაც კუში აქვს 1 და 0. ანუ ყველა ყველაფერიც თელმა თბილისმა იწოდა ერთი თვის წინ, ჯერ კიდევ მაშინ როცა 18 კანდიდატურა იყო წარდგენილი, რომ უნდა დანიშნულიყო შალვა თადუმაძე. ეს არის ფარსი. აი ამ დღეს ჩააგდო ბიძინა ივანიშვილმა ქართული სახელმწიფო და მსგავსო უზბეკეთ
რუმინეთის პრეზიდენტის არჩევნებს, როცა ყველა ორი წლით ადრე იცის, ვინ უნდა მოიგოს არჩევნები, მაგრამ მაინც დარდება. ბრეჟნევის დროსაც რო დარდებოდა არჩევნები. მეორე რატომაც არის ეს ფარსი, არის ის, რომ მთავარ პროკურორად დაინიშნა ადამიანი, რომელიც დეკლარირებულად არის პოლიტიკური გუნდის წევრი. 30 წელია საუბრობთ მას შემდეგ, რაც კომუნისტური რეჟიმი დაემხო, რომ პროკურატურა, პოლიცია, სასამართლო უნდა იყოს დეპოლიტიზირებული ორგანოები. მინისტრი შეიძლება იყოს პოლიტიკური გუნდის წევრი, მართველი პარტიის წევრი, პარლამენტის ხელმძღვანელობა, რაღაცა სხვადასხვა სიპების ხელმძღვანელობა, მაგრამ შეიძლება პროკურორი იყოს პოლიტიკური გუნდის წევრი და თანაც თუ ამას შევარდნაძის და სააკაშვილის დროს აკეთებდნენ შეფარულად, ღიად გამოდის. გუშინ წულუკიანს ეკითხებიან, თქვენი ნათლი მამა არიო თადუმაძე და არაო პოლიტიკურ გუნდში გავიცანიო, აი აბსურდის თეატრია. არა, მან დაადასტურა რომ არის ნათლი მამა, თუმცა თქვა რომ არის. ხო, მაგრამ თქვა, მაგას მოაყოლა და მაგას გეუბნებით იუსტიციისმა მინისტრმა თქვა რომ შალვა თადუმაძე ქართულ ოცნებაში გავიცანიო, ადასტურებს რომ ეს არის ქართული ოცნების პოლიტიკური კადრი. აი ხა ამის შემდეგ როგორ უნდა ვენდოთ ამ პროკურატურის მიერ გამოძიებულ საქმეებს? Ну ხა ეს ნათელ მირონის ელემენტი კიდე ცალკე, ну აი როგორ გითხრათ, ყველა ფერმა საქართველოსში მიიღო 80-იან წლებში რო გადიოდა რაღაცა სიცილიურ მაფიაზე ტელესერიალები, აი იმის რომელიღაცა სპროტ 3-ის თუ სპროტ 4-ის იმას უყურებთ, რა ქვია, სეზონს. ეხა ქართული სახელმწიფო ჩვენს თვალწინ კვდება და ეს არის, ну აი რა ვიცი, ძალიან რთული საყურებელი არის ნამდვილად. ასეთი დიდი იმედები იყო დაკავშირებული ქართულ ოცნებასთან, გულწრფელად რომ თქვა, მე არაძროს არ ქონია ეს იმედი, მაგრამ სამწუხაროდ ჯერთი 13-დან 13 ხმა რა კონკურსზე დაიმართა? 12. თუ 12-დან 12 ხმა, აი რომელ კონკურსზეა ლაპარაკი? აი ეს ფიქცია, აი ეს ამას ჯობდა კაცო რაზმაძე რო იყო გენერალური პროკურორი კომუნისტების დროს და პირდაპირ ცეკა ნიშნავდა, უფრო ეფექტური იყო და უფრო კარგად მუშაობდა. აი ეს მასკარადი, აი ეს цирკი, რასაც ჩვენ უყურებთ. ეს მინდა ქართულმა საზოგადოებამაც კარგად გააცნობიეროს, რომ როცა სახელმწიფო ემსგავსება цирკს და კლოუნები მართავენ, ის სახელმწიფო დიდხანს ვერ იარსებებს და ჩვენ რაღაცა პატარა პერიოდი კიდე დაგვჭირდა. ან ქართველი ერი მიხედავს თავის სახელმწიფოს, ან სხვაერები შემოვლენ ეგ და სხვაერები მიხედავენ ჩვენ ქვეყანას და დაიკავებენ. და რატომ ფიქრობთ, რომ თქვა ხელისუფლება არ წავა პროკურატურის რეფორმაზე, რადგან ხორავას ქუჩის საქმე ძალიან დიდი უკმაყოფილება და უნდობლობა გააჩინა მთავარ საგამოძიებო ხორავას ქუჩის საქმე არის პირველი. აქვს რეალურად ხელისუფლებას და თქვა ახალ მთავარ პროკურორს სხვა არჩევანი რომ წავიდეს სწორი გზით და იმიმართულებით რომ არჩევანი რა თქმა უნდა აქვს. არჩევანი რა თქმა უნდა აქვს, მაგრამ არ არის სურვილი ამისი, ჯერ კიდე შექსპირი ამბობდა რომ რაღაცა ყარს, რაღაცა ლპება დანიის სამეფოში და ჩვენ უყურებთ დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობების ბოლო ორი წელი, როგორ გავს შევარდნაძის მმართველობის ბოლო ორი წელი, სააკაშვილის მმართველობის ბოლო ორი წელი და აი ეთყობა ეხა ივანიშვილის მმართველობის ბოლო ორი წელიწადში ვარ, როგორ ჭრიან თვითონ იმ ტოტს, რომელზეც ზიან. აი მოდი ეხა ერთი წამი ველაპარაკოთ პარტიული ინტერესი რო ავიღოთ. მათი ყველა მთავრობას უნდა რომ თავისი ფასადი, თავისი რაღაცა პიარი დაიცვას. მთავრობა რომელიც ახი კახიშვილს გააგდებს თავრობიდან და თეატრ ლუკიანს დატოვებს. ეხლა იმ თავრობას რაიმე ან პიარი ესმის, ან რეფორმებზეა ორიენტირებული, ან სახელმწიფოს განვითარება უნდა? სამართლიანობის აღდგენა რო უნდოდეთ ამათ და საერთოდ აი საქართველოსთვის რო არ ძულდეთ ეს ქვეყანა და აი მართლაც რო უნდოდეთ რომ ქვეყანაში რაღაცა თუნდაც ერთი ნაბიჯი გადადგა. როგორ გონია ხო 100 ქართველიდან 100-ს სწორად უპასუხებს რომ დატოვებდნენ კახიშვილს და გაუშვებდნენ წულუკიანს. კახიშვილი ყველაზე წარმატებული მინისტრი გააგდეს თავრობის შემადგენლობიდან და ტოვებდნენ თეატრ წულუკიანს, რომელზეც ქართველი ორი ძალიან ცოტა რამეზე ვთანხმდებით, დღეს ისეთი პოლარიზებული ერი ვართ. საგარეო პოლიტიკაზე ვთანხმდებით და საშნელზე ერთი რაზეც შეთანხმებული არის ქართველი ორი ყოველ შემთხვევაში 95% რომ იუსტიციის მინისტრის პოსტზე კახიშვილი ჯობია წულუკიანს და ამას ვერ ეკეთებენ. აქედან ხო ჩანს რომ ბიძინა ივანიშვილისთვის ისევე როგორც აი ამ აღმოსავლური ტიპის, რა ვიცი, უზბეკეთის თუ ჩრდილო კორეის ლიდერებისთვის საერთოდ არაინტერესებს ვინ უკეთესი იურისტია, ვინ უკეთესი მენეჯერია, ვინ უკეთესად მიხედავს რომელიმე რეფორმას. აინტერესებს ერთადერთი რამე, ვინ უფრო მლიქნელია. კახა კახიშვილი ჩაიჭრა ბჭყალებში იმაში რომ ბოლო 3-4 წლის მანძილზე ივანიშვილი არც ერთხელ არ შეუდარებია არც ილია ჭავჭავაძისათვის და არც რომელიმე სხვა წმინდანისათვის. აი ამიტომ ხსნიან რეალურად. მადლობა. თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა იყო ჩვენი სტუმარი ეთერში. რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კი კიდევ ერთი საქმე, რომელზეც პროკურატურამ გამოძიება დაიწყო, ზუიად კუპრავა სოფო კილაძის წინააღმდეგ. რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში ამ თემაზე.
ვიათ კუპრავა სოფო კილაძის წინააღმდეგ. ამ თემით ვაგრძელებ დღის ამბების ეთერს 4 საათზე სამართალდამცავთა რეფორმირების ცენტრის დამფუძნებელი პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს უჩივის პროკურატურაში და ითხოვს საგამოძიებო უწყებისგან რომ შეისწავლონ საიდან იცოდა რომ აქციების პერიოდში ზვიად კუპრავა იმყოფებოდა. ვილნიუსში ამის შესახებ კითხვა სოფიო კილაძემ ზვიად კუპრავას დაუსვა პარლამენტის საგამოძიებო კომისიის ხდომაზე. გამოკითხვისას ზვიად კუპრავა დღეს საქართველოს მთავარ პროკურატურაში იყო გამოკითხული და ჩვენი სტუმარია ის. მოგესალმებით ზვიად, თქვენ თქვით რომ ამ საქმესთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება ლიტვაშიც, თუ შეგიძლიათ რომ გვითხრათ რა ხდება ლიტვაში, როგორ მიმდინარეობს საგამოძიებო პროცესი, დაკითხავენ თუ არა ან რაიმე ფორმით მიიღებენ თუ არა ინფორმაცია სოფიო კილაძისგან ლიტველი სამართალდამცველები და რა გითხრეს დღეს პროკურატურაში. დიახ, გამარჯობათ, მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. სწორია, ლიტვა სახელმწიფოს ეცნობა ოფიციალურად, რომ ჩემს მიმართებით და არამხოლოდ ჩემი მიმართებით ლიტვაში ხორციელდებოდა თვალთვალი სხვა ქვეყნის სპეცსამსახურების მხრიდან, თუმცა ეს იყო ჩვენი ვარაუდი მხოლოდ, მაგრამ მას შემდეგ, რაც ქალბატონმა სოფიომ ეს ვარაუდი დაადასტურა იმ საპარლამენტო კომისიაზე, რომელიც ხორავას საქმესთან დაკავშირებით მე მისმენდა და მკითხავდა, მას შემდეგ ცხადია ეს როგორც არგუმენტი და როგორც მტკიცებულება ჩვენ მივაწოდეთ, მე მივაწოდე ადვოკატებს ლიტვაში, რომლებიც ამ საქმით არიან დაკავებული. შესაბამისად, უკვე სოფიო კილაძეს არამხოლოდ ქართული მართლმსაჯულებისთვის და პროკურატურისთვის, არამედ ევროპული მართლმსაჯულებისთვისაც მოუწევს კითხვებზე პასუხების გაცემა, იმიტომ რომ არამც და არამც სოფიო კილაძეს არ უნდა ცნობოდა, რომ მე ვიყოფებოდი ქალაქ ვილნიუსში, ვინაიდან საქართველოში ეს არ იცოდა, არავი ბუნებაში, ოჯახშიც არ მიტყვამს, მეუღლემ არ იცოდა, უახლოესმა მეგობრებმა არ იცოდა, ანუ არავინ არ იცოდა, რომ მე ვიყავი ლიტვაში. მე ვამბობდი, რომ მე ვთქვი, რომ როგორც კი ჩამოვედი, ვთქვი, რომ ვიყავი საზღვარგარეთ, უბრალოდ ევროპაში, თუმცა არ დამიკონკრეტებია და დამეთანხმებით ალბათ ვერც ერთ ჟურნალისტი ვერ იტყვის, რომ მე სადმე რომელიმე ან ეთერში, ან პრესაში, ან ინტერნეტ გამოცემასთან ანას შემდეგ დავაკონკრეტებ ჩემი ადგილსამყოფელი, რომ ვიყოფებოდი. თუმცა ვრცელდებოდა სოციალურ ქსელში ფოტოები, სადაც მითითებული იყო, რომ თქვენ იმყოფებოდი ლიეტუვაში, კონკრეტულად კი ვილნიუსის აეროპორტში შეხვდით გია უდესიანის შვილს. არა, არა, ეს არ არის ასე. გავრცელდა კონკრეტული რაღაც ფოტო, მისი ავთენტურობა ჯერ კიდევ საკითხავია, მაგრამ გნებავთ იყოს ავთენტური. ამ ფოტოზე არ იდენტიფიცირდება ქალაქის სადვიმყოფები მე. მე კარგად აეროპორტში არის ეს ფოტო. აეროპორტში, დიახ, აეროპორტში არის გადაღებული და სწორედ მაგაშია საქმე, თვალთვალს სწორედ ამით ასეთი რაღაცეებით გავდივართ იქამდე, რომ იყო ჯაშუშური თვალთვალი უცხოგენის ტერიტორიაზე. თუმცა მიუხედავად ამისა, ამ ფოტოზე თქვენ თუ კარგად დააკვირდებით, როგორც არ უნდა მოინდომოთ, როგორც არ უნდა ეცადოთ, ფოტოზე იდენტიფიცირებას ვერ მოახდენთ ქალაქის თუ რომელი ქალაქის აეროპორტში ვიმყოფები მე. ფოტო იმ რაკურსით არის გადაღებული, იქ არ ჩანს არც ვილნიუსი, არც ლიტვა, არ ასე შემდეგ. აი წარმოიდგინეთ, რომ აი რაღაც კედელთან ადამიანმა სურათი გადაიღოს და მე ვინმე თქვას, რომ ეს სურათი გადაღებულია აი ბუდაპეშტში მაგალითად, ან სადმე ხორვატიაში, ან სადმე რომელიმე ქვეყანაში. დღეს რა გითხარით საქართველოს მთავარ პროკურატურაში და გამოიკითხება თუ არა ამ საქმეზე და აღძრულია თუ არა უკვე საქმე, თუ რა ეტაპზეა და სოფო კილაძეს როდის დაკითხავა? პირველი ეტაპი ეს იყო ჩემი განცხადების პასუხად, მე დღეს დამიბარეს გამოკითხვაზე, მივაწოდე ინფორმაცია გამომძიებას, ასევე საქმის კურსში ჩავაყენე იმასთან დაკავშირებით, რომ პარალელურად სხვა სახელმწიფოც არის დაკავებული აღნიშნული საქმით. შესაბამისად ველოდები გამოძიება აქტიურ ფაზაში გადავა. რა თქმა უნდა, ვფიქრობ, რომ დაიბარებენ ქალბატონ სოფო კილაძეს და ძალიან მნიშვნელოვანია ქალბატონმა სოფო კილაძემ გასცეს კითხვაზე პასუხი, საიდან იცოდა თუ ის იტყვის, რომ ამ ფოტოსურათი დავიცოდნენ, კი ბატონო, მაშინ დაასაბუთოს ამ ფოტოსურათზე რითი აღიქვა მან ლიტვის და ისა ვილნიუსის აეროპორტი. აი რაზე იცნო, აი რა მაგალითად რითი ამოიცნო, რომ ეს იყო ვილნიუსის აეროპორტი. შეუძლებელია, გამორიცხულია იმ სურათზე იდენტიფიცირდეს ქალაქი, რომელიც ქალბატონმა სოფომ დაასახლა. თუმცა დავასრულებ ბატონო, იცით რა, ძალიან მარტივია, საიდან იცოდა? იცოდა გომელაურმა, რომელმაც გამომაყოლა თავის დამქაშები უცხო ქვეყანაში. შესაბამისად ამ ადამიანებმა მათ ფოტო მე გადაღებული მაქვს, მე რამოდენიმე ადამიანი შევამჩნიე და ერთი იმდენად
სუსტები არიან უსაფრთხოების სამსახურში, რომ ერთი ისეთი ადამიანი გამომაყოლოს, რომელიც აქციაზე მყავდა, ნანახი სურათი მაქვს, ფოტო მაქვს ამ ადამიანისთვის გადაღებული და რა თქმა უნდა გამიკვირდა, ხა აქციაზე მყოფი ადამიანი თვითმფრინავში რო აღმოვაჩინე და გომელაურმა შემდეგ უთხრა სოფოკელაძე, რომ აი ეს კითხვა დაუსი ჩაჭრი და ასე შემდეგ. ჩაჭრი კი არა, სერიოზულ საარში გახვიეს თავად უშიშროების სამსახური და არ ნუ ჩივით უშიშროების სამსახურს სახელმწიფოს არ გახვევდნენ სერიოზულ საარში. ესენი თუ რა თქმა უნდა დადასტურდება და სავარაუდოდ დადასტურდება, ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემების წინაშე აღმოჩნდება არამხოლოდ ქალბატონი სოფიო კილაძე, არამედ მთელი უშიშროების სამსახური ზოგადად. ახლა შეხება ბოლოს მინდა გითხოთ, მართლა იყო თუ არა შეხვედრა რეალურად გია უდესიანის შუთან და რათემას? არა, მე თავად გია უდესიანს პირადად არ ვიცნობ, ხოლო ამ ფაქტის შემდეგ მოხდა ჩვენ შორის სატელეფონო კომუნიკაცია, რაც ქალბატონმა სოფიო აღნიშნოს ხდომაზე განავრცო, ასე ვთქვათ, ჩემი და გია უდესიანის კომუნიკაციის აი ეს დაცნობობა შესახებ და ჩანთა და რა გადმოგცა და ჩანთაში რა იდო პირად ნივთებს, წარმოიდგინეთ რა დონეზე ახლა ადამიანის უფლებათა დამცველია, ხო? და მთხოვდა ჩანთაში რა მედო პირადი ნივთები, ეს საჯარო პირდაპირ ეთერში მელაპარაკე, ხა როგორ აი წარმოიდგინეთ. და თუ შეიძლება მოკლედ ძალიან მოკლედ მხოლოდ ამ საქმეზე არ მოგვიწევს მე და ქალბატონ სოფო სამართლებრივი კომუნიკაცია ერთმანეთთან. გარდა ამისა მე ასევე ამზადებ სარჩელს ქალბატონ სოფოს წინააღმდეგ სასამართლოში და არა მხოლოდ ქალბატონ სოფოს, ეს იქნება ერთობლივი სარჩელი იმ ვიდეოსთან დაკავშირებით და ზონდერი თქვენ მოგეხსენეთ, კარგად იცით რომ ჩემე მომნათლეს როგორ ზონდერი აბსოლუტურად რაღაც ფალსიფიცირებული აბსურდი ვიდეო სუსმა დაამონტაჟა, რომელიც შემდეგ იმედის ეთერში გავიდა. მე ორი დღის წინ აღნიშნული ვიდეო შევიტანე სამხარაულის ექსპერტიზაზე, ჰაბიტოსკოპიური ექსპერტიზის ჩატარების მიზნით, სადაც დაუსვი ექსპერტს კონკრეტული კითხვა, ეს პიროვნება, რომელზეც ზვიდან ამბობენ რომ არის ზვიად წერია, რომ არის ზვიად კუპრავა, იდენტიფიცირდება თუ არა ჩემთან, ანუ ზვიად კუპრავასთან. მე აუ მითხეს რომ 30 დღეში მექნება ამ კითხვაზე პასუხი, 30 დღეში იქნება ექსპერტიზის პასუხი, 2 დღეა გასული, 28 დღეში მე მექნება აღნიშნული ექსპერტიზის პასუხი, რაზეც 100% და უფრო მეტი პროცენტული ალბათობით ვარ დარწმუნებული, რა თქმა უნდა უარყოფით იქნება, რომ ფიზიკურად 26 მაისის თავის გამო დავყოფილი ვარ და ამ ეპიზოდშიც მე შევა სამართლებრივ დავაში არამხოლოდ სოფოსთან, არამედ თბილისის მერთან, კახა კალაძესთან, ზურაბიშვილთან, ეკაბესელიასთან, ყველა იმ ადამიანთან, ვინც ამ პერიოდის განმავლობაში ჩემს დისკრედიტაციას ეწეოდა როგორც ზონდერი. მადლობა, ზვიად კუპრავა იყო ჩვენ სტუმარი. დღისამბები 4 საათზე ამით დასრულებულია რამდენიმე წუთში თქვენგელით და პირველი საინფორმაციო გამოშვება საღამოს კი დღეს შეაჯამებს დინო ჟიჟილაშვილი პოლიტექნიკში.